მიუხედავად იმისა, რომ სოფლიო საფონდო ბირჟაზე შავი ოქროს ფასიკლების ტენდენციისკენ მიდის, საქართველოში საწვავი კვლავ გაძვირებულ და მაღალ ფასს ინარჩუნებს. საწვავის ფასი მომატებულია თითქმის ყველა ბრენდირებულ და არაბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურზე. ფაქტს ნავთობ კორპორაციაში მსოფლიოში არსებულ არამდგრად ეკონომიკურ ვითარებასა და ჩვენს ქვეყანაში ლარის ინფლაციის საკითხს უკავშირებენ. ფასის მიატების ძირითადი მიზეზი გახდათ ის, რომ სექტემბრის თვითდან სადღაც ოქტომბრის ბოლომდე აი ამ პერიოდში საერთაშორისო ფასები იყო გაზრდილი ავტოპროდუქტებზე ფასის მიხედვით და ამინანქათ მეტო მნიშვნელოვანი მატება დაფიქსირებული, სწორედ ამ მიზეზის გამო მოხდა საწვავზე ფასების მატება. მიუხედავად იმისა, რომ ლარი არის გაუფასებული დოლართან მიმართებაში მნიშვნელოვნად, ეს კომპონენტი მინდა გითხრათ, რომ საწვავის ფასს პირდაპირ მოქმედებს, მაგრამ მიუხედავად ამისა ის, რომ საერთაშორისო ფასების რეგულაცია ამან მოხდა კომპენსირება და ფაქტიურად ჩვენ მიმდინარე ეტაპზე და არც უახლოეს პერიოდში არ ველოდებით, რომ საწვავზე ფასების შემდგომი მატება დაფიქსირდება. საწვავის ფასი რომ კვეთრად გაზრდილია, ამას ავტოგასამართის სადგურის წარმომადგენლებიც ადასტურებენ და ამის გამო მომხმარებლის კლების ტენდენციაზე საუბრობენ. ძღოლები კი ქვეყანაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით გაზრდილ ხარჯებზე ამახვილებენ ყურადღებას. რამდენი თეთრით მოიმატა? Ну, 10-თაც 8 ესე რა. ხან 12 აიწევს და აიწევს. მაგრამ ეხა მოიმატა აღარ ჩამომდის და ჩეულეური ერთ ტონეზე დგა. ხალხ ფული არ აქვს, მგზავრი არ აქვს და გვიჭირს აბარა. აბარა არის. შეიძლება ეგ. კომუნიზმის ზღიდავ სათქან, მაგრამ ეხლა ის ლარ ნახევარ ლარ სამზღარზე. შეიძლება ნაკლები ერთი ლარი ლადოცია ჯანდავს. რა თქმა უნდა, ნუ აი სახება ოჯახის ბიუჯეტზე და საკმაოდ დიდი გასავალი არის ოჯახი. დოლარის კურსი მაინცა საწვავი გაიზრდება. ყველაფერს ფასები მოიმატებს. არასტაბილური ეროვნული ვალუტის ფონზე შავ ოქროსთან ერთად 30%-ით გაზრდილია თეთრი ოქროს ფასიც, რაც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მყიდველის შემცირებასა და საქონლის რეალიზაციაზე. ანალიტიკოსები და ექსპერტები უახლოეს რამდენიმე თვეში საწვავზე ფასის ზრდას აღარ ვარაუდობენ, თუმცა განსაზღვრელი მაინც მსოფლიო ბირჟაზე არსებული ფასი იქნება.